თქვენ როგორც ქალბატონული ერთი კომოთ შეიძლება პირადად თქვენ რას ფიქრობთ უნდა კონდეს თუ არა უმაღლესი დამთავრებული საბავშვო ბაღების დირექტორს თუ არ უნდა კონდეს პირადად თქვენ მე ზოგადად ზოგადად ისეთი შთაბეჭდილება მექნება რომ თავრობას არ აქვს პრიორიტეტად განათლება აღებული და არ სურს იმიტომ წინა წლებში როდესაც თქვენ ქალბატონულია საკრებულოს დეპუტატი წამდებოდით გაუქმეთ რომ საჯარო მოხელეს სავალდებულო არ იყო უმაღლესი დამთავრებული ქონდა საკრებულოში დღემდე დღეს ბევრი ადამიანი შედან პიროვნებები რომელსაც უმაღლესია 9 კლასი არ აქვს დამთავრებული და ნაყიდია აქვს შეიძლება გიპასუხოთ სირცხვილია უბრალოდ და შეიძლება გიპასუხოთ ჩვენ ამ ნაბიჯით მოპასუხოთ თუ შეიძლება დავასრულებთ კი ბატონო დასრულებთ ჩვენ ამ ნაბიჯით ახალგაზრდებს რას პასუხობთ კი ბატონო ესე იგი სწავლას ფასი არ აქვს მოკლედ გავცეთ პასუხი და დავასრულოთ მე გეტყვით რომ თქვენ გაქვთ მცდარი ინფორმაცია მე როცა საკრებულოს წევრი ვიყავი ხათაშორის ძალიან მწავედ დავაყენე ეს საკითხი თქვენ როცა საკრებულოს წევრი ბრძანდებოდით 5 მილიონი ვერ აითვის თავრობამ და უკან ცენტრალურ ბიუჯეტში დააბრუნეთ მიდა შეგახსენოთ ესეც ქალბატონულია არ გვავიწყდება მართალია ახალგაზრდები ვართ მაგრამ კარგი მეხსიერება გვაქვს ხათაშორის ისიც უნდა იცოდეთ მე როგორი წინააღმდეგი ვიყავი ამ ყველაფრისა ბატონო ფაქტია ფაქტები თუ შეიძლება